Bili Zala, Bzaneba numeri 325. Putinii Sakartvelostan savizo režims da avia mimosulis agzalva saukhnebs. Humanitaruli prizmidan danakhuri es gadaqvatileba nebismieri pasukhizgebliani khelisuflebistvis. Aris misasalmebeli. Vin miesalmeba dan virasaptxes khedavs. Chen kribos usaptvoebis savtro. Rogori prenen sanktsirebuli rusuli tvitprinavebi. Sakartveloshi ari opererebs artserti avia kompaniya da artserti khomaldi romelits ikneba sanktsirebuli. Gzalav, prezidentis politikuri akti, martveli partiis politikuri gadaqvatilebebis cinaagmdeg. Qvelaper getis khadia, ro parlamentma da prezidentma unda gamoiqenon imistvis, rom es shemetanili mtsvlebebi kanonat arigtses. Chven mivigabt iset kanondeblobas, romelis shesabamisobashia chveni koqnis erunul da demokratul interesetan da romlis mzgavsits aris danergili Evrokavshiris mashtabi. Diplomatebi erunuli banki Cesco. Sami mizezi ris gamo Zurabishvili vetos cinastara anons. Პირველი ამერიკელი პრეზიდენტი, რომელიც სექსუალურ დანაშაულში დამნაშავედ ცნეს. Აბსოლუტურად არ მაქვს წარმოდგენა, ვინ არის ეს ქალი. Ვერდიქტი სამარცხვინოა. ნაფიცი მსაჯულების ვერდიქტი. დონალდ ტრამპი 5 მილიონს გადაიღეს. ეთერშია კურიერი 9:00-ზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. Când ocupăm curier 9 საათზე დღეს 10 მაისი აგიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა. მოსკოვი კრემლით სამხრივად დაწესებული სამი აკრძალვა, რომლებიც ვლადიმერ პუტინმა დღეს ასევე სამხრივად გააუქმა. განკარგულება ნომერი 325. გაუქმებულია სავიზო რეჟიმი საქართველოსთან, გაუქმებულია ავია მიმოსვლის აკრძალვა და გაუქმებულია რეკომენდაცია საქართველოში მოგზაურობისგან თავის შეკავებაზე. ჰიბრიდულ ომში რუსეთმა ამჯერად რბილი ძალის ტაქტიკა აირჩია. 2008 წლის ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილებას და საქართველოსთვის მაპის მიცემაზე უარს 2008 წელსვე რუსული სამხედრო აგრესია მოყვა. 2023-ში კი სანამ დასავლეთი კანდიდატის სტატუსზე ორჭოფობს, მოსკოვი თბილისის მიმართულებით კვირაში 7 ავიარეისის დანიშნვით აქტიურდება. მოსკოვში უკვე განაცხადეს, რომ საქართველოს მიმართულებით პირდაპირ რეისებს სამამულო ავიაკომპანიები შეასრულებენ, არადა ისინი დასავლეთის შავ სიაში არიან. Aeroflotii Pabe da Rasia Sibiri, sancțirebulia Coela Maciori, Red Wings, Romulac, Gespirul Magamot, cu asta cartulul și preni surului. Cartul i-o țineva ați care sunt uvizor regimii de a prende visat generul se cimt schoure milionam de cartuls, probleme pe smoux, listun sama, o idrosa de surep strom. Sa cartulul și prene supleba rusul sancțirebul companie v sare knebat. Pro categoriul lui a prezidentului de sam, Hedro Danașa Ulep și Bral de Buli Putin, Zanebas, Morig Rusul, provocația suțodeps. Aș putea buli a opozițiat. Vin raspi, cropsat, am gat și uda rusă, si dar am gamuit pe Ucraina și omi sponze, sa cartul ăsta în Bili Zalis politica zegadasva, Mirian Gorgodzei sau brev spoziție. De a sa parlamentul opoziția și picroben, rom ruseț, cartul iuț nebisahit, sa cartul și haos, care da sa deni, da și sa va misat ruseti, sa cutar imperialistur, mizneps, sa cartul și martiva da horțieleps. Oponente spasu hoben, martuele gundi, da, da, sa ve, ahmas rulebele heli suplebi, da, ați cade ben rom rusetis prezidentis, drevandeli, concretul legat de scoteleba, versia perheps, sa cartul os, Europol, momavas, concretul legat de scoteleba, chiar sa ve, cartul iuț nebis liderebis, când დადებითა თაისახება რუსეთში მყოფი მილიონამდე ქართველის ხარჯებზე და გადაადგილებაზე. Vladimir Putinis gadaqvatelebit 15 maisidan sakartvelos mokhalakheebi rusetshi gadaadgilebas uvizot shezleben. Rusetis sagareo sakmeta saministros informatsiit sheqvatili diplomatiuri urtiertobebis miukhedavat gankarguleba mokhalakheebs shoris kommunikatsiasa da kontaktebs gaamartivebs. Пошли на шаги. Დღეს ჩვენი ქვეყნის მხრიდან გადაიდგა ნაბიჯები, რისი გაკეთების სრული უფლებაც გვაქვს. განვაცხადეთ ჩვენი განზრახვების მზადყოფნის შესახებ, რომ ეს სხვადასხვა ფორმით განვახორციელოთ. ხაზი გავუსვით ჩვენს ამოცანას და სრულად ავხსენით ეს. შემდგომ უკვე კონკრეტული ნაბიჯებიდან და განხორციელებული ქმედებებიდან გამომდინარე ვიმოქმედებთ. ქმედებებს, რომელზეც რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესპიკერი საუბრობს, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ბერლინიდან პასუხობს. ილია დარჩეშვილი ამბობს, რომ კრემლმა გადაწყვეტილება სამხრივად მიიღო და ეს ფაქტი ხელს ვერ შეუშლის ქვეყნის ევროპულ მისწრაფებებს. საგარეო საქმეთა მინისტრი იმ გარემოებებსაც აკონკრეტებს, რომ რუსეთის ფედერაციაში მილიონზე მეტი საქართველოს მოქალაქე ცხოვრობს და ჰუმანიტარული პრიზმიდან დანახული ეს გადაწყვეტილება ნებისმიერი პასუხისმგებლიანი ხელისუფლებისთვის მისასალმებელია. ჩვენი მილიონზე მეტი მოქალაქე ცხოვრობს რუსეთის ფედერაციაში, რომლებსაც აქვთ ძალიან მჭიდრო კავშირი ადამიანებთან, მათ ახლობლებთან, ნათესავებთან, რომლებიც ცხოვრობენ საქართველოში. Და სწორედ ჰუმანიტარული პრიზმიდან დანახული ეს გადაწყვეტილება
nebismieri, pasuhizgebliani, khelisuflebistvis. Aris misasalmobeli, romelits, gauadvilebs, chvens mokhalakhebs, qopit pirobebs, da romelits, sashualebas misebs, matrom, aghnishnuli, vtkvat, gadatsqotilebit, mat shezlon, ertmanetan komunikatsia, mimosla. Საქართველოსთან ფრენები რუსეთმა 2019 წლის ზაფხულში შეაჩერა. დღეს ვლადიმერ პუტინმა პირდაპირი ავიარეისების აკრძალვაც გააუქმა. სავარაუდოდ რუსული ავიაკომპანიები მოსკოვიდან თბილისში კვირაში 7 პირდაპირ რეისს განახორციელებენ. თუმცა როგორც საქართველოს ეკონომიკის სამინისტროში განმარტავენ, მათ შორის ვერ მოხვდებიან სანქცირებული ავიაკომპანიები. ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ ხაზგასმით თქვა, რომ საქართველოს სანქციების პოლიტიკის ერთგული რჩება და ჩვენს ქვეყანაში რუსეთიდან მხოლოდ ის ავიაკომპანიები იფრენენ, რომლებიც რეისებს სხვა ქვეყნებშიც Israelში, Arabetში, Chinetში, Turketში, Azerbaijanში და Somkhetში ახორციელებენ. Რუსეთის ფედერაციამ ცალმხრივად მიიღო გადაწყვეტილება და მოხსნა შეზღუდვა ამ ეტაპისთვის მოქმედი შეზღუდვა პირდაპირ ფრენებთან დაკავშირებით საქართველოს მემართულებით და ასევე მოხსნა სავიზო რეგულაცია საქართველოს მოქალაქეებისთვის. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ასევე უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ჩვენი ქვეყნისთვის მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა, მათი კეთილდღეობა და ყველაფერი ის, რაც ემსახურება მათ ეკონომიკურ გაძლიერებას და კეთილდღეობას. რა თქმა უნდა, აქვე მნიშვნელოვანია იმის ხაზგასმაც, რომ ჩვენი ქვეყნის მილიონამდე მოქალაქე ცხოვრობს რუსეთის ფედერაციაში და ეს გადაწყვეტილება მნიშვნელოვანია. Unde ხელშეუწყობს მათ მოგზაურობას საქართველოში, მათ კავშირს სამშობლოსთან და რა თქმა უნდა გაუმარტივებს მათ ოჯახის წევრებსაც ჩვენ ქვეყანასთან და მათ ოჯახის წევრებსთან კავშირსაც. რა შეეხება პირდაპირ ფრენებს ზოგადად რუსეთის ფედერაციიდან, განმარტავთ რომ დღევანდელი დღის მონაცემებით იცით რომ რუსეთის ფედერაციიდან პირდაპირი ფრენები ხორციელდება არაერთი ქვეყნის მიმართულებით. საქართველოში არ ოპერირებს არც ერთი ავიაკომპანია და არც ერთი ხომალდი, რომელიც იქნება სანქცირებული. რა ხება არა სანქცირებულ ავიაკომპანიებს და ხომალდებს, მათ რა თქმა უნდა ექნება შესაძლებლობა განახორციელონ პირდაპირი საჰაერო მიმოსვლა საქართველოს მიმართულებით. Ოკუპანტის გადაწყვეტილება უდროო და მიუღებელია პრეზიდენტისთვის. სალომე ზურაბიშვილი ხელისუფლებას მკაფი ოპოზიციის გამოხატვისკენ მოუწოდებს. უშიშროების საბჭოს ხდომის მოწვევა და რუსეთის მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმის დაწესება პრეზიდენტის აზრით ადეკვატური პასუხი იქნება. Დრო არის იმისი, რომ რასაც მოვითხოვ არა ერთხელ უკვე, რომ შეიკრიბოს უსაფრთხოების საბჭო, შეიკრიბოს საჯაროდ და გახილული იყოს პირიქით ვიზების, სამთვიანი ვიზების დაწესება, რომელიც საჭირო არის ჩვენთვის თუნდაც შიდა გამოწვევებიდან გამომდინარე. მიმართავ ხელისუფლებას, რომ მოусმინოს ხალხის ძალას კი არა, მოусმინოს ხალხის ხმას. Მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება ამ საკითხთან მიმართებაში არის ერთიანი. პრეზიდენტს ხალხის ძალიდან მალევე უპასუხეს და სალომე ზურაბიშვილის ლეგიტიმაციის საკითხზეც გააკეთეს აქცენტი. მართველი ძალა კი პრეზიდენტის შეთავაზებას იწუნებს და ამბობს, რომ უსაფრთხოების საბჭოს მოწვევა პრემიერ-მინისტრის პრეროგატივაა. არ არის აქ ამ საბჭოს შეკრების საჭიროება არანაირად. და მით უმეტეს, როგორც განაცხადა, უშიშროების საბჭოს საჯაროდ გამართვა. Ანუ საერთოდ აცდენილია ეს ჯერ ინსტიტუციურ, ასე ვთქვათ, მუშაობას და ქმედებას და მეორე მხრივ ამით უნდათ რომ რაღაცნაირად ჩვენ აგრესიულ, ასე ვთქვათ, ნაბიჯების გადადგმისკენ წავიდეთ. რა შეეხება ხალხის ძალას და ხალხის ხმას, ეს ერთი იგივეა, ქალბატონო სალომე. Თქვენ ქართულთან ვერ იყავით კარგად მართალია, მაგრამ იმედი მქონდა რომ ისწავლიდით და ხალხის ძალა არის ხალხის ხმაში და ხალხის ხმა თუ არის, ამ ხალხის ხმას აქვს ხალხის ძალა. Ეს არის ერთი და იგივე და ნუ იმედი გვაქვს რომ ოდესმე მაინც ისწავლით ამ დონეზე მაინც ქართულს. პრეზიდენტის მსგავსად რუსეთის მოქალაქეებისთვის სავიზო შეზღუდვის დაწესება საპარლამენტო ოპოზიციის მოთხოვნაც არის. ხელისუფლების ოპონენტებს მიაჩნიათ, რომ კრემლმა ოფიციალური თბილისი მოსკოვის მიმართ დამოკიდებულების გამო დააჯილდოვა. Სწორედ საგარეო კურსის ცვლილების გამო დღეს ქართული ოცნება საჩუქრდება აი ამ ნაბიჯით რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ქართულმა ოცნებამ პირველი უნდა შეეშვას ევროინტეგრაციის კურსის საბოტაჟს. Მეორე, უნდა დაანებოს თავი ფარულ მოლაპარაკებებს საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ რუსეთის ფაშისტურ საოკუპაციო რეჟიმთან. Და მესამე, უნდა დააწესოს სავიზო შეზღუდვები დღეს რუსეთის მოქალაქეებთან. 500 ლარი დავამწესოთ თითოეული რუსეთის მოქალაქის შემოსვლაზე. საქართველოს დღეს მართავს პოლიტიკური ძალა, რომელიც რუსეთ-უკრაინის ომში ცალსახად ელოდება რუსეთის გამარჯვებას.
Dgavs im nabijebs gatarebs im politikas, romelsats dges tashs ukraven Moskovshi da ekhla ukve ajildoveben rbili zalis metodebit sakartvelos rusettan mindnis kide upro, ase vtkvat, aktivuri stelobit. Pasukhi aris uari pirdapir prenebze da aghdgena savizo rejimis. Minda pirdapir utkhra nebismier im rus aviacompanii წარმომადგენელს, რომელიც გაბედავს საქართველოში ან ოფისის გახსნას ან ფეხის დადგმას. Პირდაპირ გემუქრებით, რომ თქვენ საქართველოში მიიღებთ ფიზიკურ წინააღმდეგობას და თქვენ საქართველოში ოპერირებას ვერ მოახერხებთ, რა გარანტიები არ უნდა მიიღოთ. Მართალ პარტიაში ოპონენტებს მიხელ სააკაშვილის იმ გადაწყვეტილებას ახსენებენ, რომლის თანახმად ყოფილმა პრეზიდენტმა 2008 წლის აგვისტოს ომიდან ორი წლის შემდეგ ცალმხრივად გააუქმა რუსეთთან არსებული სავიზო რეჟიმი. Ქართული ოცნების ლიდერებს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის ფედერაციის გაწევრიანებაზე სააკაშვილის მხარდაჭერაც ახსოვთ, რის სანაცვლოდ ქართული ოცნების განცხადებით საქართველოს არაფერი მიუღია. სააკაშვილმა ომის შემდეგ პირველი იყო, ვინც გააუქმა რუსებს, რუსეთის მოქალაქეებს. Საქართველოს შემოსვლა და უიზო მიმოსვლა დააწესა. ბუნებრივი ამას არ მოყოლია მეორე მხრიდან, იმიტომ რომ რუსეთის მხარეს დღემდე ჯიდა ჩვენს, მათ შორის ჩვენს მოქალაქეებს, ხო? დაახლოებით მილიონამდე საქართველოს მოქალაქე ცხოვრობს რუსეთის ფედერაციაში და მათ უწევთ თავიანთი ოჯახებით, თავიანთი ახლობლებით აქ ჩამოსვლა, ხან ერევნის გავლით, ხან აზერბაიჯანის, ხან თურქეთის გავლით. გარდა ამისა, რომ ეს დისკომფორტია მათთვის, პირდაპირ ხარჯებთან იყო დაკავშირებული. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მოქალაქეები ისთვის კომფორტული იყოს რუსეთიდან საქართველოში დაბრუნება. Დღეს რუსეთის მოქალაქეები ისედაც ლარსის ხეობიდან უპრობლემოდ გადმოდიან მაქანით. Საერთოდ არ აქვს შეზღუდვა. Და იცით თქვენ ამის შესახებ. Ამიტომ შემდეგი ნაბიჯი იქნება კარგი რუსეთის მხრიდან, რომ აფხაზეთი დააბრუნოს. Მესამე მნიშვნელოვანი ნაბიჯი ოსეთი დააბრუნოს. Ეს არის სწორი მიდგომა, რადიკალური ოპოზიცია, ჩვენი ოპონენტები. Დღეს ჩვენგან მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ არ მიგვიღია ეს გადაწყვეტილება სამხრივად მიიღო რუსეთის ფედერაციამ, ვინაიდან მას სამხრივად ჰქონდა დაწესებული ეს სანქციები საქართველოს მოქალაქეებზე. Მიუხედავად ამისა, დღეს ეს უპასუხისგებლო რადიკალური ოპოზიცია გამოდის მაოხრებელი განცხადებებით და საკუთარ ხელისუფლებას თხოვს, რომ ჩვენი თანამემამულეები, 100,000-ობით ჩვენი თანამემამულე დაასანქციროს ხელისუფლება. ეს მას შემდეგ, რაც ჩააბარეს რუსეთის ფედერაციას სოფლები, მიატოვეს საკუთარი მოსახლეობა ბრძოლის ველზე, მიატოვეს ჯარისკაცები, ომის შემდეგ მოუხსნეს სავიზო რეჟიმი რუსეთის ფედერაციას სწორედ თვითონ და მაშინელი პრეზიდენტი სიამაყით აცნობდა საზოგადოებას ამ განცხადებას. დღეს მათ ყოფნით სინდისი და გამოდიან ამ საკითხზე კიდევ ხელისუფლებას აკრიტიკებენ. საქართველოს მოქალაქეებისთვის ფრენების აკრძალვას რუსეთის მხრიდან თავის დროზე საქართველოს სტრატეგიული პარტნიორების მხრიდანაც მწვავე რეაქცია მოყვა. 2019 წელს, მაშინ როცა ჯერ კიდევ უკრაინის ომი დაწყებული არ იყო, თუმცა ყირიმი და საქართველოს ტერიტორიები უკვე ოკუპირებული იყო რუსეთის მიერ, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ელისაბედ რუთი მოსკოვის მხრიდან ავიამიმოსვლის შეწყვეტას არაპროპორციულს უწოდებდა. გაუმართლებლად მიიჩნია 2019 წელს რუსეთის გადაწყვეტილება ევროკავშირის საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის სპიკერმაც. Машин ითქვა, რომ პუტინის გადაწყვეტილება ფრენების შეჩერების შესახებ უარყოფით გავლენას მოახდენდა ორივე ქვეყნის მოქალაქეებზე. Საქართველო, რომ საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან რუსეთის მიმართ დაწესებული სანქციების პოლიტიკის ერთგული რჩება, ამაზე განცხადება გააკეთა კიდევ ერთხელ ბერლინში მყოფმა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა ილია დარჩაშვილმა, მას შემდეგ რაც შეაფასა და განაცხადა, რომ რუსეთის პრეზიდენტის დღევანდელი გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც საქართველოს მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმი, ვიზები გაუქმდება და ასევე რუსეთის მხრიდან აღდგება პირდაპირი ნები საქართველოს მიმართულებით დადებითად აისახება რუსეთში მცხოვრები მილიონი ქართველისა და მისი ოჯახის წევრებისთვის. ასევე საგარეო საქმეთა მინისტრმა ისაუბრა და ყურადღება გაამახვილა საქართველო რუსეთის სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებზე და განაცხადა, რომ ამ საკითხში საქართველო რჩება ღია და გამჭვირვალე და აქტიურად თანამშრომლობს საქართველო სანქციების კონტექსტში საერთაშორისო საზოგადოებასთან. Საქართველო რჩება ერთგული იმ პოლიტიკის, რომელიც ეხება საერთაშორისო სანქციებს და ამ საკითხებთან დაკავშირებულ საერთაშორისო თანამეგობრობის მიდგომებს, გენერალურ სანქციებს, რომელზეც არაერთხელ გვისაუბრია და არაერთხელ საუბრობთ.
Rache Heba, Omhri Pormach, Arsebul Sancție, Amazet, Salsahat, Itkwa, Taesaris Vajroba, Romelis Chuengok Chuens, Chuliwot Mezobeltan, Esvajroba, Actualuria, Dres Mimdinareops, Shesabamisat Sakartulo, Zalien Riat, da transparentulat, Ahurcelebs, Hoela Savajro Operacias, da Chuens Partnereps, Holtuis Act. Informația amestand a găsirea და ეს მომავალშიც გაგრძელდება და ჩვენი დამოკიდებულება sancționabil twirtebtan a găsirea vid, ყოველთვის იყო ცალსახა და უფრო მეტიც და ჩვენ ამას ძალიან ხშირად საუბრობთ რომ პროაქტიულად საქართველო ჭიდროდ თანამშრომლობს ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან იმისთვის რომ არ მოხდეს გვერდისავლა ნებისმიერ sancționებთან დაკავშირებით და შესაბამისად ამ კონტექსტშიც საქართველო ცალსახად იქნება ძალიან მჭიდრო კოორდინაციაში ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. საქართველო პირნათლად და მიზანმიმართულად თანმიმდევრულად ახორციელებს ევროინტეგრაციის პოლიტიკას. Ვიცით რომ ძალიან კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგა 12 პუნქტის შესრულებასთან მიმართებაში და ამ მიმართულებით გაგრძელდება მომავალში, რადგანაც ჩვენთვის ევროინტეგრაცია ეს არის ერთ-ერთი მთავარი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი. Საქართველოს მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმის გაუქმების შესახებ განკარგულებას რუსეთის პრეზიდენტმა ხელი დღეს მოაწერა. Მადლობა, მირიან გორგოძე, საუბრობდა იმ შეფასებებზე, რაც პუტინის ახალბრძანებას და სავიზო რეჟიმის გაუქმებას მოხვა. Ქართული ოცნება აუდიტის სამსახურს ოპოზიციური პარტიების პარტნიორი ენჯევების ფინანსური გამჭვირვალობის შესწავლას თხოვს. Მართველი გუნდის შავსიაში მოხდნენ გირჩი მეტი თავისუფლება დროა და ევროპული საქართველო. ინიციატივა დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ გააჟღერა. Მართველი პარტია დარწმუნებულია, რომ ოპონენტების საფარქვეში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციები ახალგაზრდებს რევოლუციური სცენარისთვის ამზადებენ. პარლამენტის სპიკერს კონკრეტული ადრესატი წყავს. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი, რომლის პულითაც ზურაბ გირჩი ჯაფარიძის საზაფხულო სკოლა ფინანსდება. გირჩი ჯაფარიძე ბრალდებას არ პასუხობს. გიგა ბოკერიას ევროპული საქართველო და ელინე ხოშტარიას დროა კი აცხადებ, რომ მათ აუდიტის სამსახურის არეშინიათ. ოპოზიციისთვის მართველი პარტიის ახალი ინიციატივა არასამთავრობო ორგანიზაციების და მათი დონორების ფულის გაკონტროლების შემოვლითი გზა, თუმცა იგივე ოპოზიციური პარტიები უარყოფენ, რომ მათ საკუთარი ენჯოებიც აქვთ. რაც შეეხება აირაის გავლენიან საერთაშორისო ორგანიზაციას, დღეს მართველი პარტიისთვის არ უპასუხია. მნიშვნელოვანი არის, რომ აუდიტის სამსახური დაინტერესდეს ამ საკითხით და პარლამენტის თავმჯდომარე დარწმუნებულია, რომ პარტიებთან ასოცირებული ენჯოები ფინანსებს არამიზნობრივად იყენებენ. შალვა პაპუაშვილმა ამის მტკიცებულებად დღეს გირჩის, დროას და ევროპული საქართველოს საფარქვეს შექმნილი არასამთავრობოების საქმიანობა მოიყვანა. პაპუაშვილის თქმით, დონორი ორგანიზაციებისგან მიღებული სოლიდური თანხებით პარტიული ორგანიზაციები ახალგაზრდებს იარაღთან ურთიერთობას და რევოლუციურ სცენარებს ასწავლიან. გამოაშკარავდა ასეთი სქემები გირჩის შემთხვევაში, დროას შემთხვევაში, სხვა პარტიების შემთხვევაში, ევროპულ საქართველოსაც აქვს ჩამოყალიბებული ყალბი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც არის არა უბრალოდ აფილირებული ამ პარტიებთან, პირდაპირ მათივე დაფუძნებულია ლიდერების მიერ, იმართება მათ მიერ და ხდება გრანტად გაფორმება პოლიტიკური ფულისა, რომელიც არის კიდევ ერთხელ უკანონო დაფინანსება პარტიებს. განსაკუთრებული აქცენტი პარლამენტის სპიკერმა აიარაის მიერ დაფინანსებულ სემინარებზე გააკეთა. პაპუაშვილმა რესპუბლიკურ ინსტიტუტს თანხების მიზნობრიობის გასაჯაროებისკენ მოუწოდა და თქვა, რომ დასავლურ ფინანსებს ქართული ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის ნაწილი დესტაბილიზაციური სცენარების მოსამზადებლად იყენებს, რასაც მისი თქმით სამოქალაქო სექტორის განვითარებასთან საერთო არაფერი აქვს. აირაიმ გასაჯაროს რა თანხით, რა მოცულობის თანხით აფინანსებს აი ამ ეგრეთ წოდებულ NGO-ს, რომელიც სინამდვილეში გირჩის პარტიის გაგრძელება არის, რა თანხით აფინანსებს, რა მიზნებისთვის აფინანსებს, რატო ხდება აირაის მიერ გადახდილი ფულით იარაღთან შეჩვევა ახალგაზრდების, ასე ვთქვა, და რატო ხდება რევოლუციური სცენარების დანერგვა. Სწორედ ამაზე იყო საუბარი მათ შორის, როდესაც ჩვენ საუბრობდით უცხოური დაფინანსების გამჭვირვალობის მნიშვნელობაზე. მაშინ იცით, რომ სამწუხაროდ არასწორად იქნა ეს ყველაფერი მიტანილი საზოგადოებამდე, მას სინამდვილეში ხა ჩვენ ხედავთ, რომ აქ შეიძლება სხვა ინტერესები იყო, რომ დაფარული ყოფილიყო ის დაფინანსებები, რომელიც საქართველოში შემოედინება. საკანონმდებლო ორგანოს სპიკერს დღეს აიარაიდან არ გამოხმაურებიან. მის მიერ დასახელებულ პარტიებში კი ენჯოების არსებობას უარყოფენ. ამბობენ, რომ სახელისუფლებო გუნდი ამ ფორმით ოპონენტების დისკრედიტაციას ცდილობს. პაპუაშვილს შევახსენებ, რომ საქართველოში რუსული კანონი არ გავიდა, ასევე პაპუაშვილს შევახსენებ, რომ ვერანაირი შევიწროვება ჩვენი პარტიების ვერ გამოიწვევს ჩვენი საქმიანობის შეფერხებას.
Pirdapir uneori, șapcvaze rodavčet, mainz, vikinebit, cartul odsne bastam bdzolaši. Apoașul da cartul odsne bastam bdzolaši, cartul odsne bastam bdzolaši, partia samcuharot, arenari da saluri da pinase bargaci, ara cehebara sunt alu organizație, nișan dobliviu iarup, apoașul sa acuheps, da saluri orientații, da saluri da pinase buli, ara sunt alu organizație, romnelta titeuri tetri, canciruale da oficialuri. Მოწოდება საუდიტის სამსახურის მიმართ პოლიტიკური შანტაჟის იარაღად მიიჩნევენ სხვა ოპოზიციურ პარტიებში. Პოლიტიკოსების თქმით, საერთაშორისო ორგანიზაციებიდან შემოსული ტრანშების ამ ფორმით მონიტორინგი ქვეყანაში სამოქალაქო სექტორის დასუსტებას ისახავს მიზნად. Პოლიტიკური შანტაჟი იმ ორგანიზაციებისთვის, ვინც ასე ვთქვათ პროევროპულ პროპაგანდას, დასავლურ პროპაგანდაზე მუშაობს და არა რუსულზე, ხო? ცდილობს რომ გააგებინონ ხალხს, როგორი მნიშვნელოვანია ჩვენი ევროპული პერსპექტივა. უკიდურესად დამაზიანებელია, როდესაც საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე აი ამ ფორმით ლაპარაკობს საერთაშორისო რესპუბლიკურ ინსტიტუტზე ან სხვა ინსტიტუციებზე. იმ ვითარებაში, როდესაც ვიცით, რომ USAID-ის დახმარება, მოცულობის დახმარება წინასაარჩევნოდ გაიზრდება ბევრად. Opoziției argumentele, speculațiile susținute de parlamentul umbravlesoba, Sahelul suplebo partia și ambele rom, șirșem trevași, samu calacos a zugat doi bis Sahels, destrucțiuli politicuri zale bihene, benrat, mesame sectorii zimici sa zianeps, canon de blebi donor organizație, spinasebis, ufrodacuri pe bitgan carguis, ken mouțo de ben. Goniaro, sorry, mimartule bit. Dai s-o aisakitri, goniaro, auditum amaz, accentire pe unda gag, etos, deset helmo caurul, zogorțari, Gigi Jafara, ei care hoștaria romul rusului Filipina Steba, kide șelba schoara sam torobobi, maciori, știloti, dar romul rusului interese, izgamtare blebiho, a este unda, i ho zahvetil. Politica și Steba are legaluri, criminaluri, zid, popovebuli, pulis, șemutane, stau, stau, amahinjeps, ucoe, democratul surat, amahinjeps, politicul sistem, asta era acum unda. Ხელისუფლება გააკეთებს ყველა ფერს იმისთვის, რომ უკანონო ფული არ მოხვდეს ქართულ პოლიტიკაში. Parlamentul este amjdomaris inițiativa. Dgis bolos auditis samsakhuri oficialuri ganchadebit gamoekhmaura. Uchebashi ganmartaven rom politikuri finansebis monitoringis departamenti tavisi mandatis parglebshi politikuri partiebis finansuri sakmianobis monitoringis isedats mudmiv rejimshi atsarmoebs. Soplio memarjonebis forumze nanqopi kartuli otsneba Evropis memarchene zalastan urtiertobas tsqves, tumtsa tanamshvalobis dasrulebis suruli or mkhrivia. Agarts evropel sotsialistebs undat daviant rigebshi sakartvelos martveli partiis khilva. Sakartvelos khelisuflebam dges zveli tsqenis garda korruptsiul skandalshi gakhouli evropeli sotsialistebits gaixsena. Rogorc chans kartuli otsneba manam datoebs evropul partias sanam isini garitsqvis gadatsqvetilebas miigeben. Kide verti mizezi tu ratomats arsur sotsnebas Evropel sotsialistebtan ertat ert politikor ojakhshi qopna traditsiuli paseulobebis mimart ganskhoebuli shekhedulebebia. Martvel gunchi tvlian rom eronuli identobis datsva Evropul paseulobebtan tankhvedrashia da amis gamo sotsialistebis kritika miughebelia. Sakhelitsuflebo partia Evropel sotsialistebtan politikor kavshiris sabolo verdikts savaraudot politikor sabchose gamoutans. Pinasar, cartul Osemba, s-a amestecat ca și eu, tu cu poziția Konda, ca și Rebuli. Martul Partia și Ațha de Benrom, Europii Socialist, Uralian, Stantana, Pșomlobișet, Vedaze, Gunchim, Scelo, Bagațile, Bitadre, Daitres, Vidre Budapest și Conservativul Iporumi, ca i Marteboda de Sagetri, opoziții, critici, Sapuzuli, Gahteboda. Cartul Osemba și Gan Marta Benrom, Heli Suplebistui, prioritate, Eronul Ident, Obistatsva, tradițiul Ipaseul Obebis, Șenarciuneba, da, Amhirebule, Bebis, Ecuș, da, Reneba, Miu Rebeli. Ყოველთვის უპირველეს ადგილას იქნება საქართველოს სუვერენული ინტერესები, ვინც ფიქრობს, რომ საქართველომ რაიმე სანაცვლოდ უნდა დათმოს ეს ღირებულებები, უნდა დათმოს თავისი იდენტობა, ის რისი ჯერა ჩვენს საზოგადოებას დღეს და რისი ჯერა და ჩვენს წინაპრებს, ფიქრობ მცდარ გზაზეა მამუკა მდინარეძემ ამასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ წინათვეში გააკეთა განცხადება. Da, man პირდაპირ ისაუბრა საკითხზე, რომელიც ახლა გახდა აქტუალური. Განცხადება, რომელზეც არჩილ თალაკვაძე საუბრობს, მამუკა მდინარაძემ გასულ თვეში გააკეთა. Პარტიის აღმასრულებელმა მდივანმა მაშინ თქვა, რომ გუნდში პარტნიორებთან ურთიერთობის გადახედვაზე იფიქრებდნენ. Წმენაზე და მის თავისუფლებაზე, ეროვნული იდენტობის შენარჩუნებაზე, აი ამ საკითხებზე ლაპარაკისთვის თუ ჩვენ ვიღაცამ სადღაც უნდა გაგვრიცხოს, შეიძლება ჩვენ ვილაპარაკოთ
ურთიერთობების გადახდას ნებისმიერთან. Საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილმა დღეს თქვა, რომ მართველი გუნდი წინასწარ მიხვდა პარტნიორი ორგანიზაციის სავარაუდო გადაწყვეტილებას და მათთან ურთიერთობის გადახედვაზეც განცხადება ამიტომ გაკეთდა. ოპოზიციის მეორე ნაწილი ამბობს, რომ სოციალისტურ ფლანგთან ქართული ოცნების თანამშრომლობა ისედაც არასწორი იყო. Mă fiecare cum cartul iotneba, echla am tutas, stilopsrom, sanam gamuadzeve, neba oplobit, gada hedon, am taviant gada tutele baza, dată o nes politicului partii. Cartul iotneba s-a arcondat informația rom, am gada tutele baza, am sa debota, socialdemocrate, ulica politicului partii neba. Tu, cartul iotneba, cam o asocialist te viscan. Sus mi-a mai și eu absolut hedo. Și le basa, sus m-am izzebit, zic, tu da, o semn, Mihail Sakașul, sunt asa rezoluție, și ce-a trebuit să șem de ghimași să slăsim un hariar, da, uite, scatul ăsta ne basa. Rezoluția Romulzeț Ghircis, deputat sau brops, mi-u rebelia cartul lui Otsnebis, tu ești smartul gunci a concrete pentru am documente, europeli socialiste, bis, harda gera, mata nurtier tobis, ca de hedvis, er tertiți în apirobaigo. Otsnebis se vrebi dresi, masa ți se ne benom politicuri, o jahis dat o evaze mașina sau brobnen, rodesat corupții, spral debit, am partii se vrebi. Și ora scopeli o im organizație sa ce nu, gartia nebun, ho soțepși. Teli, hame, ciobdi, tamase, esegi, corupția zi da aici, riscați, gagi, gheta, seti, șuidi, cații, dacă au bulia, îmi doră pulia iris. Samar scui nohteba. Plus, ide da, hlo, a, sadam ia nabde, aris, eciu, ta, gonirul, eciu, arsebosrov, chartuli. Garca ulici, cu pe bisfridan, da, maciori, smeci, avir, tehti, rom, cu abob didro. Hoarjo biaru, aia se ti sadat, corupția și agare ulica, sa sadat, autoritatea iarag de sadat, rezoluția, da, ucire, schari, ropol, devni, lica, sa. Da, șem de tuiton, Europa, am tcuaro, mister offshore iars. Aset organizația și ha, rauna ga vadit. Ce e doam bob didro? Tu i signali, romelis maca, ma n-am deci cu oțnobili, tu i sini am, aset cu at, retorica zga, axeleb de dromatuis, ეს ფასეულობები, რაც ქართველი ერისთვის და ჩვენი სახელმწიფოებრიობისათვის უმნიშვნელოა, მათთვის მიუღებელი იქნება, რა თქმა უნდა, ეს მათი არჩევანი იქნება და ჩვენც მოგვიწევს მაშინ შესაბამისი ნაბიჯის გადადგმა. სახელმწიფო გუნდი სოციალ-დემოკრატებთან პარტნიორობის შეწყვეტაზე სავარაუდოდ პოლიტსაბჭოს ფორმატში იმსჯელებს. განცხადება ამის შესახებ გუშინ პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილმა კიდევ ერთხელ განმარტა, რომ თუ ევროპის სოციალისტურ პარტიას ღირებულებების და რწმენის თავისუფლება ევროპულ ფასეულობას ობად არ მიაჩნია, მაშინ ქართული ოცნება მათთან თანამშრომლობის პერსპექტივას გადახედავს. Prezidenti Grdzalov, Salome Zurabishvili, Konstitucijit minicebul veto suplebas kidev ertkhel gamoiqenebs. Amjeret mtavari mizezi is akhali sakanondeblo paketia, romelits CESCO-s tavshdomareobisa da komisiis kandidatebis sherchevas ekheba da romlitats sakartvelos prezidents kidev erti upleba ezghudeba. Am faktoris garda Salome Zurabishvilis akhali vetostvis ori dzveli mizezits aks: diplomatebi da eronuli banki. Ეს არის პრეზიდენტის კიდევ ერთი წინასწარ დაანონსებული ვეტო, რომლის შედეგი წინასწარია ცნობილი. სურვილის შემთხვევაში ქართული ოცნება აკრძალვას უპრობლემოდ დაძლევს. ეს სალომე ზურაბიშვილმაც კარგად იცის, ამიტომ მისი ვეტო უფრო პოლიტიკურია, ვიდრე შედეგზე ორიენტირებული. ამით პრეზიდენტი ამბობს, რომ იქ, სადაც მისი პრეროგატივა იყო, მართველი პარტია პარტიულ დანიშნებს ახორციელებს. Prezidentis Morigi veto special organizadebashi Salome Zurabishvili tsers rom tsentraluri saarchevno komisiis tsevrebis sherchevisas mati miukerdzueblobit khelmzghonelobs da etkvesh arts mat kvalifikatsias aghenebs. Ukve mesamed martveli umravlesoba tsulis kanonebs im mizezi dom prezidentma ar tsaradgina matvis sasrueli kandidatebi konkretul tanamdebobebze. Esenia elchebi eronuli bankis sabchos tsevrebi, CESCO-s tamjdomare da tsevrebi. Samive shemtkhovashi prezidentis printsipuli pozitsia gamomdinareobs sakhmtsipo da ara piradi interes. Principul admiacnia rom, aset tanamdebobebze ertpartiuli danishnebi ecinaaghmdegeba sakhmtsipoebriobas da evropul momavats. Amdenad am kanonsats prezidenti vetos daadebs. Martul Gunci ambobenom nom prezidentis mier vetos dadeba im canon proiecte romelit sakanomdeblo organoshi jer artski da inițirebula absurdulia. Paralelurat sahelis uplebo partiași picrobe nom Salome Zurabishvili verz amgerat sarmoadgens vetos gamoqenebis argumentebs da umravlesobas arts misi dadzleva gaucirdeba. Tavari gamoqveba da amotsana ekhla ras archevnebis organizebulat da gamchoralet da კარგად ჩატარებისთვის არის საჭირო, არის სწორედ რომ პროფესიონალური ცენტრალური საარჩევნო კომისია სამწუხაროა ისიც, რომ პრეზიდენტმა პროფესიონალი, მათ რაც მაღალი შეფასება ვისაც ჰქონდა მიცემული, როგორც თავის საქმის კარგმცოდნეს და კარგო ორგანიზატორს და კარგად ჩატარებული არჩევნების გამო ის არ წარმოადგინა, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა ამას არ დაუჭერს ხარსო.
Salome Zurabishvilis gadaqotilebam naționaluri mozdraobis mkhardaqera miigo. Fetos gamoqenebisken moutsodebden jer kidev dilit prezidents Gakharias gundis tsevrebits. Matkan gasqovebuli iqo strategia aghmashenebis pozitsia. Georgi Bashadze mtkva rom uketesi ikneboda Salome Zurabishvilis tseskos tsevrobis kompetenturi kandidatebi parlamentistvis droulat tsaredgina. Kargi ikneboda sakartvelos prezidents amdeni khnis manzilze Camo e bine, bine, argat, sakutari, upleo musuleba, susis agenturi, arga e bera, șesarcevi comisia CSCO stavždomarist, te irthel mainz, armoedgina CSCO stavždomarist, hirseul candidati, romusa ceknevoda sa zgadovi strum doba. Căltu elegant, hadebebi, ukoe, mem picrop sa zgadovi sa zgadovi sa zgadovi sa Miumartaut, sakartolos prezident, camo e genos, veto supleba, aia am canonist, sulebeptan. Cuvântul Bergetis, Hadiarul Parlamentului, da prezidentul, da camoicul, nu mi-i susrom, este șametanul Sulebebi, canon adharicces, ce numărul este pisculitan, mi-i vreți să canonul Sulebebi, romelic, artoveps, minimalul șanski, imisas, rom, ceskos, tamždomaretac, europei, nu-i tamuki de blu. Oponentebis braldebebi miuhebelia martveli gundistvis, umravlosobis deputatebis shepasebit absurdulia is norma romlis mihedvitats parlamenti akhla centralur saarchevno komisias 6 tvis vadit akomplektebs. Kartul otsnebashi amboben rom mokmedi regulatsiebis analogiuri samartlebrivi praktika evrokavshiris arts erti kveqnis standarts ar sheesabameba. Prezidentul Fridan imdengeri ikna veto supleba arasorat da qolonei dasabutebis qolonei samartlebrivi dasabutebis garesh da ubralot misi განწყობებიდან გამომდინარე გაკეთებული რა თქმა უნდა ახლაც შესაძლოა სწორედ ამ განწყობებით ის ხელმძღვანელობდეს რა თქმა უნდა ჩვენ მივიღებთ მხოლოდ და მხოლოდ ისეთ კანონმდებლობას რომელიც შესაბამისობაშია ჩვენი ქვეყნის ეროვნულ და დემოკრატიულ ინტერესებთან და რომლის მსგავსიც არის დანერგილი ევროკავშირის მასშტაბით თუ ამასთან ვინმე შექმნება pretenția tu amaze ikneba veto dadebuli bunebrivia chven vibzhelebt da miwiqebt gadaqvatelebas vetos dazlevaze umravlosobis sakanomdeblo initsiativit ceskos tamjdomareobis da egret tsodebuli profesiuli tsevrobis kandidatebis sherchevisa da parlamentistvis tsardgenis prerogativa prezidentis natsulad parlamentis tamjdomares ekneba itsvleba mat archevasdan dakavshirebuli procedura da kvorumits akhali sakanomdeblo initsiativit sakonkurso komisiis shemadgelobashi prezidentis erti tsarmomadgenelits ikneba Naționalul Mozdraoba da anonsebuli 73 municipalitatis nasulas tavshdomareebs mkhovod 6-shi aircheus. Danarchen 56-meci msurveli mkhovod 1 kandidatia, rats imas nishnavs rom mat pirdapir daamtkitseben. Levan Khabeishvili aset archevnebs qvelaze demokratiuls utsodebs. Es im fonze, rotsats partiis natsilma Khabeishvilis archevnebs boikoti gamoutskhada. Naționalebis archevnebi naționalebis gareshe 17-dan 20 maisamde unda chatardes Nika Melias gandgomili pta iseo amtkitseps rom akhali tavshdomare partias Merabishul kezze Rașulis da o lebiciulis. Habeșulis ganz asule bimas schwabral de bepsa cucane bende ațcane bendrom. Ahalita obșdomare naționalului Mozdraobis dulce eurebs karsu huraus. Oța naționalului Mozdraobași ერთ ოთახში მიიღებოდა გადაწყვეტილებები. Ახალი თავმჯდომარე რაიონული ორგანიზაციების ყოფილ ხელმძღვანელებს პასუხობს და ამბობს, რომ პარტიაში არჩევნები დემოკრატიული პრინციპების შესაბამისად ტარდება. ხაბეიშვილის მტკიცების მიუხედავად დაანონსებული 63 მუნიციპალიტეტის ნაცვლად პარტია არჩევნების ჩატარებას მხოლოდ 6 ქალაქში ახერხებს. Ამ 6-ივე რაიონულ ორგანიზაციაშიც ორ-ორი კანდიდატია დასახელებული და სავარაუდოდ ახალ მენეჯმენტს მელიას გუნდიდან კონკურენტები ჰყავს. ყველა organizațiile, dres, caos, mukmedi, movale obișnuite. Concurenția are rol, mukmedi, tauș domares, concurenții are caos. Dar s-a dat caos, ești. Ii chatar de barcini. Araperi are normaluri, are barcini obis. S-a năpțiat arăbnit, coala tauș domares și ochi. Pura imediat cine a dat barse obdar, magalita dar unde dat barcini obi. Cum și ei trebuie doar este celul obi ce mai uita nas. Raionul i organizația obis, copili hamzvanele obis, mхridam pirikit. Levan Khabeishvilis mimartis mis critica. Isini axal tauș domares management is porme obsut una bende ambo benom. Telian periodis gan malobashi Khabeishvilis matan șefodri survilit kiarga mout kams. Tulian rom și dar ce unu obis twist rot zara sora ceirce. Metit hobis raionul i organizația copili hamzvaneli zet olazetski sau brops. Și acum zic de cita, nitra rom, radgan vikavi, nika melias, hardam ceri, radgan tes, coba, nakopias, batun, coba, nakopias, poziția zilor, nu mi-o rebelivat, artis, sem plonelobaș. Magis druari, rom, ahla, arce, vicin, ce agudare, vicam, uite, taxa, sulobas, albe, tavianti, gundis, gazelire, bă, unde.
Partia și arsebul moric da pe rispire baste raionului organizației bizhamzonele bizasuas nica melias gundis evre bizgamuh maurne. Bacodolide, municipalitatea pșimira bulgada, spotele baz naționaluri modrobis, arab formalur martfalo basukav șireps. Melias prtas habeișul istana moazre, biz pasuhobenda ambobendrom partia și martfa, uprocamciurualeta democrateului gahta. Partia, ar suhuraus, ima damian, romul zec idga, da dras partia. Rasa zgresa, că te venez mizan martulat, hvela stui scaris dacă tu da. Ritorica ro, tu ragazza ha mucho sadita, è problema. Vinc ambos ro gada dga, sinam duleshi, is vrolt kench sagari khlis. Da sam tsukharo kench ro eqara sheizleba tsarmatebis shansi khonda gakhsnili gaukhadet es protsesi da danishvnis magivrat adgilze aircheven am tavshdomarebs. Naționalul mădrobașim im din reprocese psa-paseps martuali partiat. Sahel supleba gundistui, opozițiul partia și garmitare boli, movlene biu cu comicuri sahe sireps. Ce mi-a fi movida, e spune pita fșene belicație. Dați-vă o cistca. Aba e familia, e grad, ususuri, e ca imis cadre, s-a tot dat ori. Ce este ahual arțali, e ca mișas gamusah sa zeg, au ținut lot miu. Să nam reforma, zargana horțelips, cignit, partia și. Naționalul mădrobași da pe rispireba ahali tamșdomari sarcevam de daiți oda am drum de gârzeltăba. Morigi mizezi raionului organizație bis tamșdomare bis arcevne bie romil sați partia și dmetidan oți mai sam de ceat arepsi. Icic moșes pakistanele killeri pirul ad gamuște telecamere bistina și Amir Khani romelit Sakartvelos și gaulenian ebraeli biznesmenis liquidației smisii ceamăuida să calaco sa samartlo și gazlie rebuli dat suit mii iconis. Pakistanis mocalakes procese ara periut cu am smisii advocatic ibral de bulis giraoti gata ui supleba sit hoda. Ametabze Amir Khans brali iaragise de sabrzolo masalis ucanunu ședzena șena hustui sedeba. Camerebis în arsa obrob sunt ce ne basit leva, gamodzebis masaleb și devsa ghiare basat, pakistaneli killeri, tavat, sar, srogor, gegma udakel și danis dart mit i cic moșes liquidațias. Gegma vergan horțil da, amitom iraneli, dan cotiscan davale, bișestrule, bisisman, pistoleti moitrova. Ahla al Qaida seuri Amir Khanis, damisiori, tanam zrahvalit, sabral de boscam zeshedan. Dacă au buli killeri, Amir Khani s-a samartul și gazliere buli dat suit mi iguane, schdoma ze ma schoabral de buleptan contacti ce zguda. Pakistanis mokalakem romelic, gamuzie bis informațit, Sakartvelo Israelis Business Palatis prezidentis liquidația zgegmauda, s-a samartul schdoma ze sit cu tari sargebla. Advocate bi killeri s-a masanertat schoabral de bulebis, giraoti gata usupleba sit hodnen, tum sam mosamartlem, hvela matgani, patim roba și datova. Dacă au bule psamet abze iara, este sabrzolo masalis mart sa zinar de goșena cu realizația se dau bine. Pral sunt holot Amir Khani a ghiareps. Iar acum dacă aș fi ce nu pleba cu mi martot, da, zadoarul mi marto procuratura sa procesul sunt dacă aș fi revit. Tu gada, am categorii sa cum e zero, ce n-a samar le viara de pili de a ghiareps, că te va holme realul sa șelse. Rogor gegmavda gavleniani biznesmenis mkvlelobas pakistaneli killeri da hqavda tu ara mas sva mokavshireebi. Am epizodze gamodzieba tsalke tsarmoebad mimdinareobs. Prokuratura aktivur sagamodziebo mokmedebebs atarebs. Sva garemoebebis dasadgend mimdinareobs gamodzieba aktivurat ardeba sagamodziebo da saprotseso mokmedebebi. Icik moshes liquidatsiis gegma sakhamtsipo usaptqobis samsakhurma gasuli tsris novembershi aqveta. Gamodziebam daadgina rom terroristuli organizatsia Al-Qaida Sauri Pakistanis mokalakhe Tbilisi, iranelma damkvetma gamoushva. Amir Khani vashli joarshi am sakhshi dabinavda da Icik moshes gadaadgilebis marshruts stsalobda. Gairkva rom mas iaraqit sakartvelosa da iranis ormagi mokalakheebi, Mohsen Rafi Miandashti da Fahrat Pashai uzrunvelqopnen, romlebits susma spetsoperatsiebit Tbilisi aiqvana. Mkvlelobis mzadebastan da killertan kavshirs orive matgani uarqops. Amir Khan, ce mi-a dat să scriu, să arăt tot arit snobenda. Și să vă amis, raime sa his kaushiri macioris, da da sture buliara. Ce mi-a dat să scriu, bi dacă au evident, am șam lobnen, ca muzei basna suh, opilate, sa kis masale bitari da da sture buli. Uite, se sa și religonizeba, da, teroristul e activ, ce mi-a ținat de. Sakartveloshi gavleniani biznesmenis liquidatsiis gegmis aghkvetas Israelis media araertkhel gamoekhmaura. Tsnobilia rom mkvlelobis daqveta Iranis Islamuri Revolutsiis Gvardiis Qutsis zalebidan modioda, romlebits manamde Amerikis prezidentis mrchevlis John Boltonis liquidatsiasats gegmavdnen. Pakistanshi khalak pishavash khom.
Dres dumil sarchebs, tumtsa Pakistanelma killerma dakaobis shemdeg chvenebashi aghiara rom Tbilisi itsik moshes mkvlaobis gegmit chamovida. Uraldebus upleba ak, sheileba ragatsa moigonos, ragatsa tavis gasamartlebulat tkvas da shesabamisat ofitsialurat sasamartloze ras da dasturebs ar vitsi. Im shemtkhovashi tu dadgindeba sva upro zimedanashaobis chatenis fakti, ratkma unda sva pirebsats da asave darmoken uraldebulebis mimartats sadgenikeba sva uraldeba. Kilaristam este mocabșire pe status și dacă au pula bisa sa martos, doma tramet mai scana hldeba. Salcat armoibat mim din aredzieba, idat gen schabda tuara sa cartoloșim culalobis misi ciamosul amirhans, sva mocabșire pe bici. Am sa kmeziara riscamorit schuli dacă au pula bis brali da umzimde. Შეერთებული შტატების ისტორიაში პირველად ამერიკის პრეზიდენტის სექსუალურ შევიწროებაში ცნეს დამნაშავედ. მანჰეტენის ფედერალური სასამართლოს 9 ნაფიცმა მსაჯულმა გადაწყვეტილება ერთხმად მიიღო. ვერდიქტში წერია, რომ დონალდ ტრამპმა მაღაზიის გასახლში ჟურნალ ელის ჟურნალისტს სექსუალურად იძალა და თუმცა ეს არ არის გაუპატიურების ბრალდება. ნაფიცი მსაჯულების გადაწყვეტილებით ამერიკის 45 პრეზიდენტმა ქალს 5 მილიონი დოლარი უნდა გადაუხადოს. Tavat copilul președintei s-a samartul procesa ardas trebuie amis nasul schidomazi advocatii Joe Tacopini mi-a vidat romat Jim Carroll is bral de webs armă udgedelim hatru ligamo nagoni uțoda. Trumpis advocatis gans harabit odzda șuidit listin jurnalisma sexual urizala dobi șesahe poliția și mholod imitom arganat schadarom samartul damțaui președintei sudan nașaulobaz de amt kicepnen. Joe Topkin ma jurnalist isit skit haturat o mari cuira manzala dobi smomen ci razec. Scorp maganat schadarom im taobis kalevs mie kutneba romlopsat dumil sasaulitnen. Ექისრება თუ არა სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა ამ გადაწყვეტილებით დონალდ ტრამპს და შეუშლის თუ არა ეს ფაქტი ხელს მის პოლიტიკურ ამბიციებს. დავით ნიკურაძე განაგძობს საუბარს. Radgan dava samokaloko iqo isisxlis samartlebrivi pasuxisgeblobas aritualisinebs. Ganecheni verts archevnebshi sheushlis khels Trumps, radgan konstitutsiashi amis taobaze araferia natkvami. Ik mkholot kandidatis tslovanebaze, dabadebit mokalakheobaze da Amerikashi rezidentobis 14 tslian vadazea saobari. Trumpis tsinaagbeg sva sakmeebits arsebobs. Protsesi New Yorkshi sarchevno dokumentatsiis gaqalbebaze, Georgiis shtatshi saprezidento archevnebshi charevaze, saidumlo dokumentobis Floridis rezidentsiashi gadatana da aseve kongresis გამოძიების მასალები 6-იანური საქმესთან დაკავშირებით. Რაზეც იუსტიციის დეპარტამენტს ცალკე გამოძიება აქვს დაწყებული, თუმცა ჩვენ არ ვიცით არის თუ არა ტრამპი ამ გამოძიების სამიზნე. Donald Trump ma sexualurat შეავიწროვა მწერალი და ჟურნალისტი Jim Carroll-ის შემდეგ კი მატყუარასწოდებით პატივი და ღირსება შეულახა. Ასეთია მანჰეტენის ფედერალური სასამართლოს 9 ადამიანისგან შემდგარი ნაფიცი მსაჯულების გუნდის გადაწყვეტილება, რომელიც ჩადენილი საქციელის გამო ტრამპს მსხვერპლისთვის 5 მილიონი დოლარის გადახდა სავალდებულებს. Trumpi tanhis gadaxtas araperebs da gasachivrebas gagmals. Sheusabamo ganachenia da tskhadia is gasachivrdeba apelatsiis sakitkhi tveebis tsin daisva. Donald Trumps konda mtsdeloba shemotsmebuliqo kaba DNA-mze. Mas shemdeg rats is laboratoriashi gaigzavna da masse sperma araghmochnda. Es mnishnelovani ambavi iqo. Გადაწყვეტილების გასაჩივრებით დონალდ ტრამპი მისი რეპუტაციის გასუფთავებას ცდილობს. საპრეზიდენტო არჩევნების წინ, როდესაც მან შესაძლოა პარტიის კანდიდატობა მოიპოვოს, ძალადობის თუნდაც სამოქალაქო საქმეში დადანაშაულებამ შესაძლოა მაინც იქონიოს გარკვეული უარყოფითი გავლენა მისი მომხრეების ნაწილზე. Იმის მიუხედავად, რომ მკვეთრად პოლარიზებულ პოლიტიკურ გარემოში ტრამპის ელექტორატი საკმაოდ მყარია. Analitikosebi varaudoben, rom kategoriyas, romelits am verdikts uarqopitad miigebs, mozomili respublikelebi da kalebi sheadgenen. Ძალიან არასამართლიანი პროცესია, აბსოლუტურად არ მაქვს წარმოდგენა, ვინ არის ეს ქალი. Ვერდიქტი სამარცხვინოა. ყველა დროის ყველაზე მასშტაბურ კუდიანებზე ნადირობის გაგრძელება. Jim Carroll, რომელიც ახლა 79 წლისაა, აცხადებს, რომ ტრამპმა მასზე მანჰეტენზე, მაღაზია ბერგდორფ გუდმანის გასახლში იძალა და მისი თქმით, შემთხვევა 1995 ან 1996 წელს მოხდა. გაუპატიურების შემდეგ კი ტრამპმა ქალი სიცრუეში დაადანაშაულა და ღირსება შეულახა. Carroll-მა სასამართლოს შენობა ადვოკატთან ერთად დატოვა. ის ჟურნალისტებთან სასაუბროდ არ შეჩერებულა. Სასამართლო პროცესი 25 აპრილს დაიწყო. მას ტრამპი არესწრებოდა და არცევალებოდა დასწრება. Პროცესზე სხვა ქალების ჩვენებებიც მოისმინეს, მათ შორის ჟურნალისტ ნატაშა სტოინოვის, რომელიც ირწმუნება, რომ ტრამპმა მარალაგოს კლუბში ძალით აკოცა, და ჯესიკა ლიცის, რომელიც ტრამპს თვითფრინავით მგზავრობის დროს ძალით კოცნაში ადანაშაულებს. Процессе ასევე მოისმინეს ცნობილი ჩანაწერი, რომელშიც ტრამპი ქალზე უხამსად საუბრობს.
იმის გამო, რომ დავა სამოქალაქოა, ტრამპს ამ საქმეზე კრიმინალური პასუხისმგებლობა და პატიმრობა არ ემუქრება. 18 მილიონამდე უნიკალური მნახველი მსოფლიოს 200 ქვეყნიდან ინტერნეტ სივრცეში ჩაშვებიდან მალევე სწორედ ამდენი ადამიანის ინტერესი გამოიწვია ახალმა ტურისტულმა ვებგვერდმა Georgia Travel-მა. პორტალში ჩატვირთული ინტერაქციული რუკის მიხედვით ტურისტებს შეუძლიათ სასურველი ისტორიული ლოკაცია აირჩიონ და მოგზაურობა დაგეგმონ. ვებგვერდზე ატვირთულია საქართველოს შესახებ დაწერილი 3200-ზე მეტი სტატიაც, რომლებიც ტურისტებს ქვეყნის შესახებ სრულ ინფორმაციას ორ ენაზე აწვდის, ქართულად და ინგლისურად. ვიზიტორებს საქართველოში გასტრო ტურების დაგეგმა შეუძლიათ Georgia Travel-ზე, ქვეყნის ყველა რეგიონის სამზარეულოა დატანილი. ვებგვერდზე ასევე განთავსებულია საქალაქთაშორისო ტრანსპორტის ერთიანი ბაზაც. ნამდვილად კარგი ვებსაიტი აღმოვაჩინეთ. Travel Georgia თი უკვე ვისარგებლე და თამამად შემიძლია ვურჩიო ნებისმიერ ტურისტს. ავსტრალიელი ტურისტი ნიკოლოს ბენედინი ერთ-ერთია იმ ვიზიტორებს შორის, რომელმაც განახლებული პლატფორმა Georgia Travel-ით უკვე ისარგებლა. საქართველოში გარკვეული პერიოდის გატარებას გეგმავს და აპირებს, რომ ყველა ისტორიული ადგილი მოინახულოს. სამოგზაურო მარშრუტი უკვე შედგენილი აქვს. საქართველოში ორი კვირის განმავლობაში ვაპირებ დარჩენას. ჩემს მეგობრებთან ერთად უნდა ვნახო ყველა ღირსშესანიშნავი ადგილი. როდესაც სამოგზაურო გეგმას ვადგენდი, ახალი ვებსაიტი აღმოვაჩინე, რომელიც ძალიან დამეხმარა ინფორმაციის მოძიებაში. Travel Georgia საიტზე აღმოვაჩინე ბევრი საინტერესო ადგილი. თბილისის შემდგომ ყაზბეგში ვაპირებ მეგობრებთან ერთად წასვლას. ქვეყნის მთავარი ტურისტული პორტალი საქართველოს შესახებ 3200-მდე სტატიას, ინტერაქციულ რუკას და ფოტოებს აერთიანებს. განახლებული ვებგვერდით მომხმარებელს რუკაზე სასურველი ლოკაციების მონიშნა და საკუთარი სამოგზაურო გეგმის შედგენა შეუძლია. ახალ პლატფორმაზე ასევე განთავსებულია ტრანსპორტის ერთიანი ბაზა, რაც ვიზიტორებს მარშრუტის დაგეგმას უადვილებს. ქვეყნის მთავარი ტურისტული ვებპორტალი დასრულდა, უკვე გაეშვა. მომხმარებლებს აქვს შესაძლებლობა, რომ იწვიონ მათ დაგეგმონ თავიანთი პირადი მოგზაურობა. ევროპა ძალიან ბევრი საჭირო და საინტერესო ახალი ხელსაწყოდა დაემატა ჩვენს ვებპორტალს. ძალიან საინტერესო პროექტი გამოვიდა. ვიმედოვნებთ, რომ ციფრული ტრანსფორმაციის სამყაროში ბევრად მეტ ტურისტს მოვიზიდავთ. ყველაზე პრიორიტეტული, რა თქმა უნდა, იყო თვითონ სექტორის წარმომადგენლები და სპეციალისტები, რომლებთან დახმარებითაც ჩვენ არამხოლოდ ძველი ინფორმაცია, ასე ვთქვათ, გადავახალისეთ, არამედ სრულიად ახალი, ჯერ კიდევ უცნობი საქართველოს უნიკალური ტურისტული პოტენციალის შესახებ შევქმნენით სტატიები. ტურისტული პორტალი ვიზიტორებს გასტრონომიული ტურის საშუალებით ქვეყნის ყველა რეგიონში ჩაიყვანს. ქართული სამზარეულო, როგორც ქვეყნის მთავარი სავიზიტო ბარათი, ამ პლატფორმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია. ჩვენი მთავარი მახასიათებელი ჩვენი გასტრონომიული კულტურის არის რეგიონალური თავისებურებები. ასეთ პატარა გეოგრაფიულ არეალში სრულიად განსხვავებულ სამზარეულოებს ხვდებით და ამიტომაც ძალიან დიდი ნახვა აქვს ამ მიმართულებას. ტურისტული პორტალით უკვე ისარგებლა 18 მილიონამდე ვიზიტორმა. კერძო სექტორში ფიქრობენ, რომ მსგავსი ტიპის პლატფორმები ქვეყანაში ტურისტების მოზიდვას განაპირობებს. ჩვენთვის, ასე ვთქვათ, იქნება ძალიან კარგი საშუალება, რომ ჩვენს სტუმრებს მიუთითოთ ეს ვებგვერდი და მათი ინფორმირებულობა გავზარდოთ. და ვფიქრობ, რომ ეს კიდევ უფრო გაზდის მე საბოლოო ჯამში მათ დაინტერესებას. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით 2023 წლის პირველი კვარტალის მონაცემებით ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გაორმაგებულია და 795 მილიონ ამერიკულ დოლარში ადგენს. ასე იყო დღევანდელი დღე 10 მაისი და კურიერი 9 საათზე. აუცილებლად დარჩით რუსთავ იორზე, რამდენიმე წუთში დღის და კვირის მთავარ პოლიტიკურ თემებზე საუბარს დინო შუბაძე ღამის კურიერში განაგრძობს. ჩვენ კიდღეს ამით ვასრულებთ მუშაობას, ხვალამდე გემშვიდობით ნახვამდის. ნახვამდის.